გიორგი ჭიჭარაძე დღეს ფოთის მერთან და სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულთან ერთად ფოთის ახალი რაიონის დევნილთა კომპაქტურ ჩასახლებაში იმყოფებოდა, სადაც აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ მოსახლეობას შეხვდა. მან პირადად მოისმინა დევნილთა საჭიროებები და სამომავლო გეგმების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. დღეს ვიმყოფებოდით ქალაქ ფოთში, დევნილთა კომპაქტურ ჩასახლებაში, სადაც შევხვდით დევნილებს, მოვისმინეთ მათი პრობლემატიკა, გამოწვევები. აფხაზეთის მთავრობის უმნიშვნელოვანესი მიზანია ვიცოდეთ საქართველოს სრული ტერიტორიის მასშტაბით ჩვენი კომპაქტური ჩასახლებების გამოწვევები და ადგილობრივ ხელისუფლებასთან მჭიდრო კომუნიკაციით ვეცდებით აღნიშნული პრობლემატიკა გადავჭრათ დროულად. საინტერესო და გულწრფელი შეხვედრა გვქონდა დროებით დევნილ მოსახლეობასთან, აფხაზეთის მთავრობის ახალ ხელმძღვანელთან გიორგი ჭიჭარაძისთან ერთად, რომელსაც ძალიან კარგად ესმის ეს პრობლემები, რომელიც დროებით დევნილ მოსახლეობას აწუხებს და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ერთობლივად ბევრ სასიკეთო საქმეს განვახორციელებთ. შეხვედრამ ჩაიარა ძალიან კარგად. ბატონმა გიორგიმ მოისმინა ის პრობლემები, რაც დასახლებაში გვაწუხებს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ახლო მომავალში შეძლებს ამ პრობლემების აღმოფხვრას.